დღეს მე თქვენ ეთერში ვაჩვენებ, თუმცა ნომერს ხელს დავაფარებ, ერთ ნომერს, მაგრამ ვიტყვი რომ 591-ზე იწყება ეს ნომერი. დანარჩენს გაიგებენ ისინი, ვისაც საჭიროა. აქ არის 30 აპრილს 2014 წელს, მაგთიდან არის ოფიციალური ამონაწერი. შემოსული აი ეს, ასე აღინიშნება, შემოსული SMS-ი 2014 წლის 30 აპრილი 14 საათსა და 36 წუთზე და 58 წელზე 14 საათსა და 37 წამზე 03 წუთსა და 03 წამზე, მოკლედ 4 SMS-ი ზედიზედ შემოვიდა, ანუ გრძელი SMS-ი შემოვიდა თითო არის 160 სიმბოლოიანი და 800 სიმბოლოზე მეტი იყო, სადაც იყო კატეგორიულ ისტერიულ ტონში ჩემგან მოთხოვნა, რომ გამეტანა ეს საქმე განსაკუთრებულად. მე ვუპასუხე ამ ადამიანს 16 საათსა და 15 წუთზე, 24 წამზე, დაახლოებით 2 საათ ნახევრის შემდეგ. და რატომ? ეს ის 2 საათ ნახევარია, როდესაც მე ეს SMS-ი შეუტანე პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსს და შეუტანე პრეზიდენტს. აი ამ ყველაფერზე მე მინდა პასუხი. ჯერ მინდა ოფიციალური პასუხი, იმიტომ რომ ძალიან უხერხულ დღეში ჩავარდება პროკურატურა ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ოფიციალური ექსპერტიზის ოფიციალური პასუხი, ერთი. ამას მიუტან, ეს ჯერ არ იციან მათ. და შემდეგ აი იმ პასუხის მიხედვითაც კიდე რაღაცებს ვაჩვენებთ, რომ იქ ნამდვილად იყო SMS-ი, რომც წაშალონ იმასაც დაუდასტურებ, რომ ის ალეკო, შინაარს.